ემიგრანტებო, მინდა თქვენთვისაც სიმღერით გულის ტკივილით. როგორიც რთულია ემიგრანტობა, ფარველობა გქონდეთ უფლისგან. სამშობლოს რომ მოწყვეტილ ხართ, ემიგრანტობა მეც გამოვცადე. როგორიც შემხვდა სიმწარე მონატრებული დედის გულისა. ნოსტალგიებმა უფრო დამსწლია, დავბრუნდი ჩემსა ოჯახსა. აღარ წავსულ ვარ არასდროს, მეც ჩამოვედი ჩავიკა. მონატრებულსა ჩემსა შვილებსა არ ღირს არაფრად სასვლისა. დედა მოსწყდება შვილებსა, მამაც მოსწყდება ოჯახსა. დედისა მოფერება შვილისთვის, როცა სჭირდება, არ არის. მამის მოფერება შვილისთვის, როცა სჭირდება, არ არის. მაგრამ ავადმყოფობამ ვერ აგმა, ჩემები მიქცია ემიგრანტებად. ყოველ საღამოს ტირილში მონატრებული უცდი განვიცდი. ღმერთს ვევედრები ლოცულობ, რომ დამიბრუნდეს ჯანმრთელი. რამდენი წასულა ნეთვინი სიცოცხლისათვის რომ ბრძოლებს. ზოგიც ვეღარ აბრუნდება, ზოგი წასული სახლისთვის. ზოგი შვილების სწავლისთვის, არაფერია ამ ქვეყნის ფასად. ჯანმრთელობის გარდა მათთვის ნათრაშიც იღუპება ზოგიერთები. სახლშიაც ვეღარ ბრუნდებიან, დაბრუნდით თქვენ სასახლებში. თუნდაც არ იყოს თქვენი, ჩაიხუტებ გულში ერთმანეთს. გაირბენ სლები უსაშველოდ, სანანებელი გახდება ბოლოს. ბევრის ოჯახიც დანგრეულია, თლობითაც იქეთ არიან. მონათრება ძალიან რთული, ხედავ უყურებ განიცდი. ვერ ეხუთები სიყვარულს, ვერ ეფრერები შვილებსაც. მალე დაბრუნდით სახლებში, ბედნიერებით რომ დატკბეთ.